ჩვენ ხედავთ, რომ აბსოლუტურად გაუმჭვირვალეა მათი ხარჯები და ამასთან დაკავშირებით საზოგადოებას არავითარი ინფორმაცია არ აქვს, რაც რისკებს ქმნის. აი, ტუჩებს რომ უკუმავდა თითების კაცუნს მოხვები. Садгац макс ეს მოსმენილი, садгац ნაღდათ მოსმენილი მაქსო. Мы не запрещаем работу этих организаций. ჩვენ არ ვკრძალავთ ამ ორგანიზაციების მუშაობას. ჩვენ გვინდა რომ ორგანიზაციებმა, რომლებიც რუსეთში პოლიტიკურ საქმიანობას ეწევიან, გასაგებად განაცხადონ დაფინანსების წყაროების შესახებ. Вот и всё, они могут дальше продолжать работу. ამ ეტაპზე არავითარი ასეთი საკითხი არ განეხილება, ნუ პერსპექტივაში თუ რამეს განვიხილოთ, პირველი ჩვენ ვთქვით ამას საზოგადოებას. ქართული ოცნება არ აპირებს იმ კანონის მიღებას, რომლის მიღებასაც თავის დროზე პუტინის ეძინაე რუსია არ აპირებდა. მაგრამ დასავლეთმა ისე დღეში ჩააგდო, რომ მე не хотели бы принимать, но არ გვინდოდა ამ კანონის მიღება. გვაიძულეს. გვაიძულეს ეს გაგვეკეთებინა. არ გვინდოდა ამ კანონის მიღება. რუსეთში არასდროს შეუზღუდავთ სიტყვის თავისუფლება. Поздравляю. საბოლოოდ ერთხმად ქნეს ის, რაც ერთხმად არ უნდოდათ. 2012 წელს რუსეთში შემოიღეს ტერმინი უცხოელი აგენტი და კანონმდებლობა რამდენიმე ჯერზე უფრო და უფრო გაამკაცრეს. Мой лучший друг иностранный агент, хотя вроде по-русски говорит без акцента. Პირველი შეზღუდვები მხოლოდ არასამთავრობოებს ეხებოდა, რომლებიც უცხოური ფონდებიდან თუნდაც 1 რუბლს იღებდნენ. И в скобках или российский ан руси юридиული პირის მიერ, რომელიც ასრულებს უცხოელი აგენტის ფუნქციას. შენი დედაც საქართველოს შეიძლება ითქვას ჯერ 2011 წლის რუსეთია. მოთელვითი სამუშაო მიდის. საზოგადოებრივი აზრის მოთელვა. ამ მნიშვნელოვან საქმეს ყველაზე უმწიკლო და ავტორიტეტული პერსონები უდგანა სათავეში. ჩვენს ატროფირებულ რეალობაში ხდება ისე, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების ძალიან დიდი ნაწილი ყველაზე არ ვამბობ, არ წარმოადგენს არავითარ საზოგადოებრივ ჯგუფს, ითხოვენ პოლიტიკურ ძალაუფლებას. დამისახელეთ ერთი ქვეყანა, სადაც ამდენის უფლება აქვს არასამთავრობო ორგანიზაციებს. ერთ ქვეყანას ვერ დამისაერთოთ არასამთავრობო ორგანიზაციას, რა უნდა პოლიტიკურ პროცესებში. არასამთავრობოებმა ძალიან გაუტიეს. ხელისუფლება დიდი ხანია ეჭობს, რომ კონკრეტული ორგანიზაციები მისაზრებს არ იზიარებენ. მაგრამ იუნისიდან, როდესაც რამდენიმე ყველაზე დიდმა და ცნობილმა არასამთავრობო მხრიდან დაუჭირა მხარი და ჩაერთო პროტესტში ევროპული პერსპექტივის მოთხოვნით, ქართულმა ოცნებამ და მისმა სატელიტებმა ყველა ხიდი ჩატეხეს. ვი არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, რომლებმაც პრაქტიკულად უკვე ღიად აღიარეს, რომ ისინი პოლიტიკაში ერევიან, პროცესებში ერევიან, არა მარტო აღიარეს, პირდაპირ მონაწილეობა მიიღეს, რომ ნახეთ ჩვენ რევოლუციურ სცენარები დადგეს, რასაც სამწუხაროდ არ გამიმიჯნა, არაფრის დიდებით არ გამიმიჯნა. საელჩო მათი მხრიდან დაფინანსება ამ ენჯოების ემსახურება ზუსტად ჩვენი საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ პროცესებს. რეალურად ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცის, რაშიც გვაძლევს ჩვენ დონორი თანხას, მაგრამ ამ ყველაფერს ფუთავს ისე, რომ დონორები ჩვენ გვაძლევენ თანხას იმისათვის, რომ თითქოს სახელმწიფო გადატრიალება მოვაწყოთ, პოლიტიკური რეჟიმი შევცვალოთ, გარკვეული პარტიული დღის წესრიგი წამოვწიოთ და ასე შემდეგ. ამ ყველაფერში პრობლემას ხედავთ არა იმაში, რომ ვინმე ჩვენ გვაგრიტიკებს, არამედ პრობლემას ხედავთ იმაში, რომ ეს არის სიმპტომი მთელი ქვეყნისთვის, მთელი საზოგადოებისთვის, რომ სახელმწიფო მიდის ძალიან ცუდი მიმართულებით. მხოლოდ ღარიბაშვილის და მხოლოდ პაპუაშვილის და მხოლოდ კობახიძის საქმეა პოლიტიკა და მხოლოდ ამილახვრის საქმეა პოლიტიკა და სარჯველაძის, მხოლოდ ამათი საქმეა პოლიტიკა, მოქალაქის საქმე არ არის პოლიტიკა. ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც აქტიურად ვართ ქართული, ვართ სადამკვირვებლო, მაკონტროლებელი, ეგრეთ წოდებული ბოჩდოგი ორგანიზაციები, რომლებიც სწორედ პოლიტიკურ საკითხებზე მუშაობთ. არჩევნები, დემოკრატიული განვითარება, ევროინტეგრაცია არის პოლიტიკური საკითხები და ცხადია, ჩვენ ამ თემებზე ვსაუბრობთ. არასამთავრობოებზე შეტევაში უცებ ჩაერთნენ სამთავრობო მედიებიც, რომელთაც დაევალათ ხალხის ხმად ექციათ კობახიძის, ყაველაშვილის, ოხანაშვილისა და სხვათა აზრები. არასამთავრობო სექტორი პოლიტიკური აქცენტებით. არ გეგონოთ, რომ ქართული ოცნებისთვის სიტყვა მდიდარი გამხდარა სალანძღავად. არა, როგორ გეკადრებათ. ცუდი სიტყვა აქ NGO-ა, რომელსაც თავზე საყრელად აქვს ბაიდენის გამოგზავნილი დოლარები და შოლცის გამოგზავნილი ევროები. მაგრამ არც ავტორიტეტი აქვს, არც ცნობადობა. ამის დამტკიცებას რამდენიმე სიუჟეტი მიეწოდა. აბა ქუჩაში ვინ იცნობდა არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელის ფოტოს? ეს სახე არ გეცნობათ? კი, ჟურნალისტი, აღონ სახელი გვარი არ მახსოვს. აქ ჩვენ დავსაუბროთ არა იმაზე, რომ ნიკა სიმონიშვილს იცნობს თუ არა საზოგადოება, აქ უნდა ვსაუბროთ ორგანიზაციას იცნობს თუ არა, იმიტომ რომ საია არც ნიკა სიმონიშვილით არ დაწყებულა და არც ნიკა სიმონიშვილით არ დამთავრდება. ჩვენ აბსოლუტურად გამჭვირვალე ვართ, იმიტომ რომ წლების განმავლობაში თუ კი რამე გაგვიხორცელებია ბიუჯეტი ყველა პროექტის დევს, მიმდინარე პროექტის
პროექტებით, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ არაფერი გვაქვს დასამალი, ანგარიშვალდებული ვართ ხალხის წინაშე. დღევანდელ ხელისუფლებას მოწონს ეს პრაქტიკა, რომელიც პუტინმა შექმნა, უბრალოდ მოსწონს, და არ იცის როგორ გააკეთოს. იმიტომ რომ ეს რომ გააკეთო, მაშინ უნდა თქვა, რომ პუტინი ხარ. ეს არ უნდათ. Путинმა არასამთავრობოებისთვის კისრის მოგრეხა მართლა შეძლო. Ერთი ყველაზე სიმბოლური იყო ბრძოლა მემორიალის წინააღმდეგ, რომელმაც პოლიტიკური რეპრესიების მსხვერპლთა დაცვას 3 ათეული წელი მოანდომა. მემორიალი საბოლოოდ საერთოდ მოაშთეს. აიკრძალოს ორგანიზაცია მემორიალი და მისი სტრუქტურული ქვედანაყოფები. Российская правозащитная организация Мемориал. Нобелис მშვიდობის პრემია შაშანაც უსებს მისცეს. პუტინის ერთ ყველაზე დიდ კრიტიკოს ნოვაე გაზეტას, რომელიც ახლა ასევე მიახურეს. Მაგრამ ვინ მიხედავს ათასობით სხვა, ნაკლებად ცნობილ მედიასა და არასამთავრობოს, რომელიც რუსეთის მთავრობამ უცხოეთის აგენტებად გამოაცხადა და ყანკრატოში წაუჭირა ხელი. მაგალითად, სარატოვის შაქრიანი დიაბეტის ასოციაციას, რომელიც ამ სტატუსის მინიჭებით ფაქტიურად გააუქმეს. Есть жалобы некого человека. Анонимური საჩივარი შევიდა, რომ უცხოურ დაფინანსებას ვიღებდით სინამდვილეში კი. რუსეთის მოქმედი ფარმაცევტული კომპანიები გვიგზავნიდნენ დიაბეტის წამლებს. იმავე წამლებს იღებს რუსეთის ჯანდაცვის სამინისტრო. მაშინ ისიც აგენტად გამოაცხადონ. Тогда получается, что и Минздрав иностранный агент. საქართველოში რამე განსხვავებულს ელოდებით? სამწუხაროდ სორეს ფონდის თბილისის ოფისი არსებული ხელმძღვანელობის პირობებში არის პირდაპირ გადაქცეული უბრალოდ მომის პარტიის ერთ-ერთ დანამატად. ეს არის აშკარად პროპაგანდისტული ტრიუკი იმისთვის, რომ შესაძლო წარუმატებლობა, რომელიც მათ ხვდებათ, დააბრალონ ვინმე სხვას. ამ შემთხვევაში ღია საზოგადოების ფონდს. თუმცა არის ზღვარი არასამთავრობო ორგანიზაციასა და პარტიას შორის. დიახ, ჩვენ პოლიტიკაზე გავლენას ვახდენთ და პოლიტიკისგან დაცლილი და პოლიტიკურად ნეიტრალური, როგორც ამას ხელისუფლება ამბობს, არასამთავრობო ორგანიზაცია, ეს უბრალოდ მათი გადმოსახედით არის ორგანიზაცია, რომელმაც ყველაფერზე, რაც პოლიტიკა შეეხება, უბრალოდ თვალი უნდა დახუჭოს. საელჩო ახლაც იგივე ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში დაბრუნება ცდილობს და 2013 წლიდან დახარჯული მილიარდი დოლარის უდიდესი ნაწილი სწორედ ამას ხმარდება. სამწუხაროდ ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობის დაბრუნების შედეგიც ისევ რეპრესიები, ავტორიტარიზმი და ახალი ომი იქნება. რუსეთის დუმისა და საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებებიდან გადმოშიშული ტექსტი საყურადღებო კავშირებს აბამს. ყველაფერი დაკავშირებულია: არასამთავრობოები, ნაციონალური მოძრაობა, ამერიკა, რეპრესიები და ომი. ხალხის ძალის განცხადებები მე რაც მაქვს მოსმენილი და დანახი, ვერცერთ შემთხვევაში ვერ იქნება განხილული, როგორც თქვენ ეძახით, პრორუსულ განცხადებებით. პუტინმა არასამთავრობოებსა და მედიას ერთად შეუტია. იგივე ქნა ივანიშვილმა, ვისაც გაგება უნდოდა 2011 წელს მისი პირველი საჯარო განცხადებით მიხვდებოდა. რასაც გავაკეთებ, მიმართავ სასამართლოს. ცხადია, ბატონ ივანიშვილს აფრთხობს დასავლური ქვეყნების მხარდაჭერა ჩვენი საზოგადოებისა და ჩვენი ხალხისადმი, რომელი მხარდაჭერაც მიმართულია ქვეყანაში დემოკრატიის გაძლიერებისკენ, და ცხადია ნებისმიერ პროცესს, რომელიც არის დემოკრატიული, რომელიც არის კონსტიტუციის ფარგლებში, არის არაძალადობრივი და მიმართულია ქვეყნის მდგომარეობის გაუმჯობესებისკენ, უყურებენ როგორც პირად სამართლს. რუსეთისგან მხოლოდ თბილისში არ სწავლობენ, სწავლობენ მაგალითად სოხუმშიც. სეპარატისტული ხელისუფლების საგარეო მინისტრა წოდებული ინალ არძიმბა სათავეში უდგას მოძრაობას, რომელიც ადგილობრივ ისედაც გაფხეკილ არასამთავრობოებს ბოლომდე აღჭობს. ისევ და ისევ უფულობით. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოქმედ იურიდიულ პირებს აეკრძალათ უცხოეთიდან თანხის მიღება დე-ფაქტო ხელისუფლების საგანგებო ნებართვის გარეშე. Очевидно, на мой взгляд, необходимость принятия соответствующего. Ჭირდება კანონი გამჭვირვალობის ასამაღლებლად, რომ აფხაზეთის საქმეებში ვერავინ ჩაერიოს. И не вмешательство во внутренние дела Республики Абхазия. Министр подчеркнул, что Красный Крест, министр Махази гаусва, რომ წითელი ჯვარი გამჭვირვალობის კარგი მაგალითია გაიროს განვითარების პროგრამის მიმართ კი კითხვები ჩნდება. კერძო და აპარატურას, რომელიც მათი განცხადებით კლიმატური ცვლილებების გასაზომადაა სინამდვილეში, აქვს რადიო დაზვერვის შესაძლებლობა. გაიროსთან ერთად ამ პროექტს World Vision-ი ახორციელებს. Реализовала организация World Vision. სოხუმელი მარიონეტების მიერ ჯაშუშობაში დადანაშაულებულმა გაეროს წარმომადგენლობამ საქართველოში ჩვენი თხოვნის შემდეგ უკომენტარობა ამჯობინა. ისევე როგორც World Vision-მა.
თუმცა ადგილზე მათი კოორდინატორის განცხადებით ვიგებთ, რომ ისინი მაქსიმალურად თანამშრომლობენ საოკუპაციო ძალებთან და ამ კონკრეტული პროექტისთვის საჭირო დანადგარები პირდაპირ რუსეთში იყიდეს. Это общий большой проект. Мы отвечали за наш компонент. Ეს დიდი პროექტია მდინარე კოდორზე წყალდიდობის ადრეული შეტყობინების სისტემა. ჩართული ყავს საგანგებო სიტუაციების სამინისტროს ექსპერტი. Მან შეირჩა დანადგარები, გამოცხადდა ტენდერი, შეირჩა ადგილობრივი პროვაიდერი, რომელმაც აპარატურა რუსეთში იყიდა. ექსპერტმა დაადასტურა, რომ ეს მოწყობილობა შეესაბამება მოთხოვნას. იმისთვის, რომ გაეროცა და ყველა დანარჩენი საკუთარ ჭკუაზე არბენინოს, სეპარატისტული ხელისუფლება უცხოური აგენტების საკუთარ კანონმდებლობას წერს. Да и сакме чабаребули აქვს პირდაპირ ადგილობრივ უშიშროებას. По законопроекту, который на данном этапе კანონპროექტით, რომელსაც ჩვენი სამსახური ახლა ამუშავებს, უცხოეთიდან ფულის მიღება და ხარჯვა პოლიტიკური მიზნებისთვის დაუშვებელია. მიიღეთ ფული უცხოეთიდან, აღმოუჩინეთ ვინმეს ჰუმანიტარული დახმარება. კი ბატონო, მაგრამ პოლიტიკაში ვერ შეძრებით. Политику лезть не получится. Არის რამდენიმე NGO, ყველაზე მდიდარი NGO, რომელიც ფინანსდება სხვადასხვა წყაროდან და რა თქმა უნდა როდესაც ისინი მითუმეტეს გამოდიან პოლიტიკური მოთხოვნებით და აჩვენებენ პოლიტიკურ ამბიციას, მითუმეტეს მათ აქვთ ვალდებულება, მორალური ვალდებულება, რომ საზოგადოების წინაშე აჩვენონ გამჭრობა. ვის არ უნდა ჩაიხედოს მომავალში? ეს მომავალი რუსეთში ჩანს. არასამთავრობოებისა და მედიის შემდეგ კი კონკრეტულ ადამიანებს მისდგნენ და უცხოეთის აგენტებად გამოაცხადეს. იმავე ნიშნით ჩერჩეულები, ვინც არ ეთანხმება პუტინს. ერთი ასეთი მაქსიმ გალკინია, ფინტად რომ ხუმრობს ბუნკერის დიქტატურზე. Инагентом я себя не считаю, но Уцхоетис агентат თავი არ მიმაჩნია, მაგრამ რაკი ამ სტატუსით ძალიან ღირსეული ადამიანების რიგში მოხვდი. ჩავთვლი ამას ერთგვარ ჯილდოთ. Рус маყურებელს კონცერტებს ვეღარ ვუმართავ. ამის უფლება წამართვეს. Мне не дают это делать. ოდესღაც აბსოლუტურ მონარქებსაც კი ყოფნდა ჭკუა, ახლოს ყოლოდათ მასხარები, მათგან მაინც რომ მოესმინა სიმართლე. პუტინს ამდენი ჭკუა აღარ ეყო და აღარც ნერვი. ქართულ ოცნებას შუა საუკუნეების ისტორიის საფუძვლიან ცოდნას ვერ მოსთხო, მაგრამ დღევანდელი რუსეთი ხომ დღეს არის და თანაც გვერდზე. Да то ვინმეს გადარჩენა და სანქციების არიდება უნდა, ვითომ მაინც და მაინც პუტინის გამ დაიღოს მაგალითი.